გეცნიათ ფუნქციონალური მედიცინის შესახებ? თუ თქვენი მიზანია წონის კრება და შენარჩუნება, მაშინ ეს ვიდეო თქვენთვის არის. ფუნქციონალური მედიცინა განიხილავს სხეულს როგორც ერთ მთლიან სისტემას. წონის მატება კი არის ამ მთლიანი სისტემის გაუმართავობის სიმპტომი. მე ვარ ქეთი, ამერიკაში სერტიფიცირებული ფუნქციონალური მედიცინის ჯანმრთელობის ქოუჩი. ბოლო 4 წლის განმავლობაში განახლების პროგრამის მომხმარებლებს ეძლევათ საშუალება მიაღწიონ სასურველ წონას არა მხოლოდ დიეტური ცვლილებებით, არამედ ჯანსაღი ჩვევების ჩამოყალიბების შედეგად ცხოვრების სრული გარდასახვით. ამიტომაც განახლების პროგრამას არ ვუწოდებთ დიეტას. ჩვენი მომხმარებლები ამ შედეგებს აღწევენ ყოველკვირეული ჯგუფური და ინდივიდუალური სესიების საშუალებით და ასევე ყოველდღიური კომუნიკაციით ჩემთან და ჯგუფის სხვა წევრებთან. ჩვენი სესიები არის ერთგვარი მორალური თანადგომა, რომელიც საჭიროა ამ რთული გზის გასავლელად. განათლების პროგრამის შედეგად საშუალოდ იკლებენ 10 კილოგრამს 6 კვირაში და ასევე მომხმარებლები აღნიშნავენ ხასიათის გაუმჯობესებას, წნევის და შაქრის დაბალანსებას, წამლის მიღების შემცირებას, ტკივილების მოხსნას, შაკიკის შემსუბუქებას, ენერგიის მომატებას, ძილის გაუმჯობესებას და სხვა ანთებითი პროცესების აღმოფხვრას. თუ ხართ დაინტერესებული განახლების პროგრამით, დააჭირეთ ვიდეოს ქვეშ არსებულ ღილაკს Learn More და დაიწყეთ განახლება დღეს.